საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გამოეხმაურა. ირინა იმერიშვილის განცხადებით, პრეზიდენტის დაცვა სახელმწიფოს კანონმდებლობითაა გათვალისწინებული. იმერიშვილი მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილმა ეს გადაწყვეტილება ცხელ გულზე მიიღო, რადგან არსებობდა უთანხმოება იმ ბიუჯეტთან და დაცვის შუამდგომობასთან დაკავშირებით, რომელიც მთავრობამ პრეზიდენტის ადმინისტრაციის დაქვემდებარების ქვეშ არსებულ სახელმწიფო დაცვისთვის გამოყო. იმერიშვილი განმარტავს, რომ პრეზიდენტს დაცვის ახალი შემადგენლობა 350 კაციანი ჯგუფის შესთავაზეს და ბიუჯეტის 7 მილიონი ლარით განისაზღვრა, რამაც პრეზიდენტის უკმაყოფილება გამოიწვია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის განცხადებით, სახელმწიფო პრეზიდენტის დაცვას განაგრძობს. Мы вакром საქართველოს პრეზიდენტმა ეს რაღაცა ცხელგულზე თქვა, ეს მიიღო ეს გადაწყვეტილება, ესე მარტივად არ არის. საქართველოს პრეზიდენტი მხოლოდ თავის თავს არ ეკუთვნის და ეს მას გარანტირებული აქვს კანონით და ასევე სახელმწიფოს მოვალეობაა, რომ დაიცვას მისი პრეზიდენტი. აქ საუბარი იყო არ მოეწონათ რაოდენობა ბიუჯეტისა, რომელსაც ჩვენ მათ თავაზობდით და ხალხის რაოდენობა, რომელთაც უნდა ყოფილიყო უზრუნველყოფილი საქართველოს პრეზიდენტის. That's all.